მოგესალ მებით ლომებო მე დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი საიდუმლო ადგილი ადგილი სადაც მე ვარჯი შოპ ამონტაჟებ ვიდეოს თქვენთვის და ვიღებ სულიერ და ფიზიკურ განტვირთვას რომ იცოდეთ ესე გამოიყურება ჩემი თფილი დივანი სადაც ახლა ამონტაჟებ ამ ვიდეოს მაგრამ მოდი დავიწყოთ სულ თავიდან ერთი წლის წინ მე ვიყიდე საზღვაო კონტეინერი და დავგეგმე პროექტი რომ გადამეკეთებია კონტეინერი ისე რომ შეეძლოს ვარჯიში 25 ადამიანს კროსფიტის მიმართულებით, კრივით, ფიტნესი და სხვა სპორტული მიმართულება. შიგნიდან კონტეინერი არის 18 კვადრატული მეტრი და არის აი იდეალური იმისთვის რომ ივარჯიშო და არა მარტო იმისთვის რომ იცხოვრო გაერთო მე გავაკეთე პირველ რიგში ფანჯარა დავკიდე სურათები და გავიყვანე დენი ჩემი კონტეინერი მუშაობს სამი ენერგიის წყაროდან ეს არის ბენზინის გენერატორი 3 კილოვატიანი ასევე ეს არის აკუმულატორები მანქანის და დამატებით მე გეგმავ რომ გავაკეთო მზის ბატარეები შიგნით კონტეინერში მე შევქმენი ყველა პირობები რომ იყოს კომფორტული ცხოვრება არის გამწოვი გათბობა სანამ გათბობა არ მქონდა წინდები დინამიკები ორი სახის დენიდან და ბლუტუს დინამიკი აუცილებლად სამი შტეკერი დამტენი ტელეფონის რადგანაც ტელეფონი ძალიან მალე მიჯდება როდესაც ვიდეოს ამონტაჟებ აუცილებლად ჩაინიკი რომ დავლიო თბილი ჩაი სანამ ამონტაჟებ ვიდეოს და განსაკუთრებული ცალკე ყუთი საჭმლის მარაგი რადგანაც საჭმელი არის აუცილებელი ნაწილი ვარჯიშის და ფორმის მომზადების განსაკუთრებულად ბევრი დრო და სიყვარული მე დაუთმე ჩემს რბილ დივანს ვიყიდე ადიალა თფილი რომელიც დენიდან მუშაობს ასევე ცალკე გათბობა და ბევრი ბალიშები გარეთ გავიყვანე წყალი რომ უბრალოდ შემეძლოს ხელის დაბანა და ასევე ზაფხულში ტანის ეხლა კი უნდა დავლიო ცხელი ყავა და დავიწყო ვარჯიში დღეს მე გავაკეთებ 12 რაუნდს ვიმუშაე პირველი ორი რაუნდი ტექნიკურ მოძრაობებზე რომ დავხვეწო ჩემი სტილი მე როგორც გახსოვთ დავიწყე შერეული ორთაბრძოლებით და ეხლა უკვე 6 თვეზე მეტია გადავერთე კლასიკურ კრივში ამიტომ მთლიანად შევცვალე ჩემი სტილი ჩხუბის მე მაქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება ჩხუბებში მაგრამ კრივი არის ახალი მიმართულება მე ვსწავლობ ვასწორებ ჩემ შეცდომებს და ძალიან მომწონს ის მიმართულება რომელიც ავიღე რადგანაც ბევრად კონკურენტული და ბევრად ეტალონური სპორტი არის კლასიკური სპორტი უნიკალური ქართული სპორტი როდესაც რაუნდებს შორის ცეცხლში შეშაუნდა და უმატო და დამიჯერეთ ეს პროცესი მე მანიჭებს ძალიან დიდ სიამოვნებას მიეცით თქვენ თავს დასვენების უფლება მოშორდით ცივილიზაციას ფიზიკურად გონებრივად რომ აღადგინოთ ის ენერგია რომელიც თქვენ დაგჭირდებათ რომ გააკეთოთ ნაბიჯი წინ აუცილებელი არის ადამიანისთვის აი ესეთი დაკარგვა დღეში, კარგი დაკარგვა დღეში, როდესაც ჩვენ უბრუნდებით ბუნებას. ცეცხლის დანთების პროცესი მე მაქვს გაკეთებული აბსოლუტურად რომ იყოს უსაფრთხო, ქვემოთ არის სქელი რკინა და ეს ფანტასტიკური შეშისუნი, როდესაც კოცონ დანთები და უმწყარი ძალიან მიყვარს და მექნება დანთებული თითქმის მთელი ღამე, რომ გამათბოს. ხომლავაზი არის კონტეინერი ღამით, როდესაც გვერდით ანთია ცეცხლი. გენერატორს მე ვთიშავ, გადავდივარ აკუმულატორების დენზე, რომ გავიგონე ბუნების და ტყის ხმა. პისო მაგარი კაცი მყავს, წამართო თფილი ადგილი. და ვერ დაუკარგავ რომ კომფორტული ცხოვრება უყვარს ჩვენ ფისოს. აცუია ბოლო ადიდასის სპორტულები რომ იყოს თფილად და მალე დაწოლის დროც არის. თფილის საწოლი ჩემი ვემფხვისთვის და ასევე ჩემთვის. ახლა კი დაუთმობ დროს სიწყნარეს. მე მადლობელი ვარ ჩემი ქვეყნის საქართველოსი რომ მაქვს შესაძლებლობა რომ აი ესეთი ბუნაგი მქონდეს რომ გავატარო ულამაზესი ღამეები საუკეთესო გარემოში ულამაზესი ხედით შეშისუნით და ამ ცივი სუფთა ჰაერით განმარტოვდე და ვიგრძნო ძალა ყველა უნდა გაატარო ცხოვრება ისე რომ დათესო სიყვარული და იყოს ბედნიერი და არაფერზე არ ინანოს ჯანებს გისურვებთ ლომებო